غريبي تام ديداري ارتي غريبي كاتسي ساخشي اجدا تا خمامغلا ناتروبدا خميرتو كتخو خوتاسي لاري مومتسي تا ارتي لاري ستو اقلبا خلس اروخلبو ამას რომ ნატრობდა ვისი სახლის წინ ერთმა მდიდარმა კაცმა ჩაიარა და გაიგო რა ნატრა გადაწყვიტა გამოეცადა ღარიბი კაცი მდიდარი მივიდა ღარიბი კაცის სახლის კართან დააკაკუნა დადო კართან 400 ლარი და დაიმალა. გააღო ღარიბმა კაცმა კარი. არავინ იყო. დაიხედა ძირს და ფული დაინახა. აიღო ფული, დაითვალა. შემდეგ ზემოთ აიხედა და თქვა. ღმერთო, ერთი ლარიც რომ გებოძა, მადლიერი ვიქნებოდი, არათუ 400-ო. ის იყო კარი უნდა დაეხურა ღარიბ კაცს, რომ ვიღაცამ დაუძახა. ეგობარო, მოიცადეო. მოწრიო ღარიბი და ხედავს რომ კარგად ჩაცმულ დახურული კაცი კიბეებზე ამოდის და თან იღიმება. როდესაც მდიდარი კაცი ღარიბს მიუახლოვდა, უთხრა: ეგ 400 ლარი ჩემია, დამივრუნე. ხმამაღლა რომ ნატრობდი, შენ ფანჯარასთან გავიარე. და ვიფიქრე, გამომეცადე 500 ლარზე ნაკლებს თუ აიღებდიო. ღარიბმა კაცმა მიუგო: მეგობარო, მე შენთვის არაფერი მითხოვია. ღმერთს ვთხოვე, მომცადა უფლის ბოძებულს ვერცერთ შემთხვევაში ვერ დაგითმობა. მიხვდა მდიდარი კაცი, რომ ღარიბი თავისი ნებით არაფერს დათმობდა. იფიქრა, ღარიბ კაცს რახან თავი მართალი ჰგონია, მიიყვან მოსამართლესთან. მოსამართლე კი მე გამამართლებს და ფულს დავიბრუნებო. ამ ფიქრების შემდეგ კი მდიდარმა უთხრა ღარიბს: ახან ფულს არ მაძლევ, წამოდი სასამართლოში და იქ განვიხილოთ ეს საკითხიო. კარგიო, დაითანხმა ღარიბი. ოღონდ შენი პიჯაკი მათხოვე, ჩემი ძალიან დახეულია და მოსამართლესთან ასე მისვლა მერიდებაო. დაითანხმა მდიდარი, მისცა პიჯაკი და წავიდნენ სასამართლოში. მდიდარი კაცი მოსამართლეს მოუყვა ღარიბი კაცის ნატრის, მის მიერ დადებული ფულის შესახებ და დაბრუნება მოითხოვა. მოსამართლე ღარიბ კაცს მიუბრუნდა: შენ რაღაც იტყვიო. ღარიბმა მიუგო: რაღა უნდა ვთქვა? ეგ ისეთი კაცია, ეხლა რაც მაცვია,
ამ პიჯაკზეც მეტყვის ჩემიაო. კი, მაგრამ წამოსვლის წინ არ გათხოვეო, გაუწდა მდიდარი. ამ სიტუაციიდან გამომდინარე, მოსამართლემ ხარები კაცი გაამართლა. მდიდარი კაცი კი ცილისწამებისათვის ციხეში გააგზავნა.